გასწოროთ, ანუ გასწორება შეიძლება. შიგნიდან ვნახოთ, მე პატრონი იძახის, რომ არა მაქვს გასწორებულიო, ქარხნოთ ეგრე ვიყიდეო. ნუ შიგნიდან არის ჩვეულებრივი აი ეს. იმას გეტყვით, რომ აი ესე იარაღი არასოდეს სველი არ შეინახოთ, თორე დედაც ეტირება არ შეიძლება რა, აი ხელების ու გამივლება. ეს ავაწყობ ამას. კიდე რა მინდოდა მე თქვა, ამაზე საიგის თვითონ მშობლიური საიგის ის რასაც ქვია, ჭიდი არ მიდის, მიდის ეს უნდა ჩავსვა რა ახლა ამან ჩვეულებრივი საბრძოლო კალაშნიკოვის შეგეძლიათ ჩასვათ. ეს რუსული რაღაცა თუ არ წაარტყი ალბათ. მოკლედ ესე. ჩვეულებრივი მჭიდი მიდის საიგისა, თუ ესეთი რაღაცა გაქვს და საიგის მჭიდი გაუკეთეთ, ყანყალებს. კიდე რა აქვს იდიოტობა მოგონებული საღურეში არის მჭიდები. და აქ რაღაცა შემაკავები, რომ 10 მატანაზე მეტი არ ჩაიდოს რა. ნუ რა ვიცი, ალბათ ისევ იქ ესეთი ტიპები არიან, რომ იმას ვერ ამუაცლი და 30-იანს ვერ გახსნი რა ზამბარას. მაგრამ რაღაცა იდიოტობები აქვს მოფიქრებული რა, აი აბსოლუტურად რუსული იარაღია. ეს კონცერნ კალაშნიკოვი რა ფულის გამო ამის მოდელებს აკეთებს სანადირო ტყვიებს ისვის 12-იანს, 16-იანს, რა მჭიდები უკეთ.